საქართველოს კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი აჭარის მთავრობასა და ფინეთსა და ეკონომიკის სამინისტროს იმ პაციენტების დავალიანების ჩამოწერისაკენ მოუწოდებს, რომლებმაც ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან სამედიცინო მომსახურების თანხის დაფარვა ვერ მოახერხეს. 1.600.000 ლარის ოდენობის დავალიანება 2004 წლიდან დაგროვდა. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ სამედიცინო დაწესებულების 100%-იანი წილის მფლობელი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროა, სადაც აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დღეს კომენტარი არ გააკეთეს. Ukmet ghis gamo komentari arts respublikuri saavod opos administratsiashi gaketda. Mimartot aqaris tavrobis tavjnal baton arts khabazes mimartot ekonomikis minis rata moxtes am tanxebis chamoqera zvel davalianebis to migvachnia ro da chven dasabutebulat mivtsert da gadavtsert rekomendatsias is ro am mokhalakhebis umetes natsis 80% ara aks elementarul imis tanxa rom gadaukhados savatqopos es adevs tvirtat respublikur savatqopos